გამარჯობა მეგობრებო, გიბრუნდებით თამაშით Roblox-იდან Mineshaft-ი. მე კაი ხანი არ ყოფილივარ ამ არხზე. ეხლა ლუკა. როგორ ახართ მეგობრებო, ეს არის ლუკას არხი, ლუკა გურჯის არხი. უბრალოდ ჩემი კლასელი იღებს და დღეს ჩვენ ვითამაშებთ The Intruders და ყველაზე საშიშ ლეველს Mineshaft თუ გამოქვაბული თუ რაღაც, ხო? Mineshaft-ი, კი, გამოქვაბული დასტარტდა. ხო, მე ახლა ვერ ვიღებ ვიდეოს, იმიტომ მე რო გადავიღო გინოს თმარ იქნება და ჩემი ხმა ხო ისმის? კი, ისმის. კი, მე რა ვიცი, ესე ვითამაშებთ. მეგობრებო, სანამ 플ეის დავაჭერთ და დავიწერეთ, აუცილებლად გამოგვიწერეთ და ლაიქს დააჭირეთ, თორე თქვენთან The Intruder მოვა სახლში და კი იცით რასაც გიზამთ დავიწყებთ. დავიწყეთ. კაი ხანი არ ყოფილვარ მე არხზე, იმიტომ რომ არ მეცა. ხო, არ მე დიდი ხანი მეგობრებო ვიდეო აღარ და არ დამიდია რა ვიდეო დიდი ხანი და რა. Easy, easy, იმიტომ რომ Nightmare არ მინდა. ხო, Nightmare ბიჭო ძალიან ძნელია ხა ისე ვაფშე არ აჩანს არაფერი გა. მეგობრებო, ამ იმაში შეგვიძლია არ გავაკეთოთ ისინი რაღაცები რო არის და ისე შეგვიძლია დავხუროთ. მე დააჭირე ისეს. დავაჭირე მე უკვე. შევდივართ თამაში და ეს თამაში არის რაღაცნაირი ძველი თუ არ. მოდი დასკიპე. დასკიპოთ ასა. და ყვირილებს და რაღაცეებს ვიყოთ. აა დავაი, მე მინდა რა. დავედით აბა, მეგობრებო. გამიხილად უნდა მეგობრებო, ფრთხილად უნდა ვიყოთ აქ ჩვენ. რომ კამერაში არ დავაბოთ. ოიმე! მოდი ეგ არ შევიტყოთ, რადგან ძალიან ცუდი დასაწყისი იყო. ლუკა გადარჩი? არა, მეც მოკლე ვარ და წამო მაშინ სხვა ლეველი ვითამაშოთ. მე თვითონ ვცურდობი, ესე მალე არ მოვკვდარო არ კაი ხანია ამ თამაშში. იმენა მე ვიცოდი რომ სანამ თამაში დაიწყე, ანუ ეგრევე მოკვდები თქო, რა ვიცი. წამო მაშინ სხვა ვითამაშოთ მეგობრებო. სხვა მოთამაშეებთან უნდა თამაში და ჩვენ შეგვჭამა. ო, აბა. წამოქრიათ, დავაჭერ ფლი და ნუ რომელი ტური გინდა? ჯერ მითხარი კოდი. რავი, თუ გინდა ეს იყოს რა. ოკდელენ. კოდი გინდა. ლუკა კი არა, ჯერ. კოდი მომე. აა კოდი გაჩენს. ვა. ეს ხო ლუკა კოდი. მოკლედ გიო, აჰა, აი ეს ტური. ხო, ეხლა 608, 608. 608. და 085. 085. всё. ჩამოვედი. всё, დავიწყეთ. მეგობრებო, იმედია ლაიქები იქნება და გამოწერები, იცოდე აუცილებლად გამოგვიწერეთ და იმედია, იმიტომ რომ ასე შინებული ალბათ კაი ხანი არ ვიყავი იმ საშიშ თამაშზე, იმიტომ რომ ეს მე ადრე ზეგოსძეც ვიყავი ვიდეოებში. და ანუ ისეთ საშიში არ იყო, მაგრამ აი კი, ვაფშე გამიარა, გაბუჟებამ გამიარა. ხო. ყვილთან ყვილის ათმოფერობაზე. ახლა მეგობარი რო დაგვიჯოინდეს, კაი. არ შემოვხდები მე. მინდევს მე გიო ერთი ვიდეო ჩვენ რო პეტა-პეტას თამაშობდით, მაგრამ იმის თამაში რო არ შეიძლება. რატო? რავი ბიჭო, იმაზე მიდის, ეშმაკზე. რამდენი სატანას რა დამაწყებინა თამაში რა, რაებს წერს იმანა? ვაფშე. კი, თან შენ მაქვს. ხო. ანუ ოკ და ლ ლ ნ რო აწერია, ეგ მგონია მე ქალს ქვია და რა. სამი სიცოცხლე გვაქვს. ხო, სამი სიცოცხლე გვაქვს. გიო, ვიდეო იღებ ხო? იღებ ხო? კი, აბა რა. ოკ და ლენი, ამას ხო არ ქვია ამ ქალს? მე რა ვიცი, ძმა, ოაკი კი არ ქვია, რა ვიცი. თმები რა თხარი რა არის ვაფშე ვერ გამიგე. ირემი არის, ადამიანი არის. ო, ირემი თუ არის ადამიანი, არ ვიცი რა. აზრზე გავიგე. მართალი ხარ გულ. 17 ნომერი ვართ, ანუ გაიღე? ლუკა, ლუკა. მ. ჯერ ეხლა შემოვედი უკვე ძინავთ ამდენს. კაი რა? Out of four. რა თქვი ლუკა წევა? მოიცა აი არა ამ კაცს უთხარი აი ამას. ხო ვიცი. კაი, წამო ეხლა რა უნდა გავაკეთო? დებილი ესა რავი დალაპარაკებაც კი შემიძლია ამასთან. მაგრამ არა. კაი ეხლა სად წავიდეთ? აი ესე რო ავიდეთ ამ ლიფტით. აა ვერ ავდივართ. ვაჭერ რა რა დის შენ. რატო? არ ვიცი. კაი, სად უნდა წახვიდეთო? რავი, 17 ნომერი გვინდა. ჰაკერი. აბა, ესე კი შევ. გყმ ჯიმ. ჯყმ. 17 ნომერი, ხო? 17, 17, კი, 17. ნუ რა კაი დრო არის. არა მგონია რაღაც შავი მონსტრი გაგვესხას თავს. აუ ხო, აი ვიპოვეთ ეხლა რომ მივიდეთ ხო? 16 არის. არა არის 17. ჩემი კაი. წამო 16 შევიდეთ. გასაღები მაგისი გვაქვს მერე? ბიჭო 17, 17 ესე დაიწერა და რავი, მიდი აბა 16 გავაზრდ. Nope. ანუ რა აა მე ვიცი წამოვტევი ერთ წამით, მანდ კი არ უნდა წავიდეთ. მე წამოვყევი და გაიგებ, მანდ არ უნდა წავსულიყავით. მე 17 ნომერი არის. ძალიან ჭკვიანი ადამიანები ვჩანურთ ეხლა მაგრათან. აუ კი. წამო არა შემიჭამოდნენ. ბიჭო რა, აი იქ ირემი არის იქ და რა. სად არის ჩემი, აი ვერავინ ვინმე. ბიჭო, მე მგონი ამ კაცს უნდა დაველაპარაკოთ, თორე ისე ვერ ავალთ. გიო. ხო, მოდი. სად არის? კაი, კაცს დაველაპარაკოთ, აბა. მიდი აბა. ხა რა უნდა მითხრას ამან. ვერავი. კაი, ბებრუხონა. გეძინება მითხარი რამე დებილო. ჩემი აი. ვერავი კი აი აქა ლუკა ნახე აქა აქ უნდა მივიდოთ ნახე. მანვე შესულიყავი? ხო აქ უნდა დავიდეთ. ფლორ 1. პირველ სართულზე უნდა წავიდეთ. ყურე, ესე. უკაცრავად გაიგეთ. დავაი, შემოდი. ანუ პირველ სართულზე უნდა წავიდეთ? აჰა, ეგრე მიჩვენებს ახლა. მეგობრებო, ძლივს მივხვდით. ვაჭერთ კიდე კაი იქ წავედი და ბეიზმენტი ნახე. მე დავაჭირე, ხო. ძლივს მივხვდით მეგო, ბოდიშით რომ რავი, ამდენი გაწვალეთ და რავი, მაგრამ ვერ მივხვდით და რავი გვაპატიეთ. მანა ნი მაგრამ ეს მისიები გამოვწიო რომ მე 17 გო თუ რომ მე 17 აგერ რა წეს. ცოტა 17 32 ასა და გავიგო. აგერ არის თუ აგერ არის ჩემ წამოაქვთ. წამო აბა. 18. არა, არა, მანდ იქნება უეჭველი აქ. აი ეხლა აქ მოგვიწევს ლოგინის ქვეშ დამალვა. კი, ლოგინის ქვეშ და ტუალეტის ფენის შესვლა კიდე. წიგნის წაიკითხეთო. ეს.